და მას რა ქვია, კონსერვატორიის წინ არის გალერეია, სადაც ჩარჩოებს ვაკეთებინებ ხოლმე იმ ჩემი ნამუშევრების, მერე რომ ჩარჩოებში ჩავსვამ და ეს ორი სურათი მაქვს, დიდი სურათი. ახლა იმას ვერ წამოვიღებ, ხო, ისე ვერაფერ ტრანსპორტში ტაქსი მჭირდება, ჯერ ძლივს კონსერვატორიასთან, როგორი რთულია ტაქსი და ბოლოს და ბოლოს დავინახე შორიდან, რომ მოდის ვიღაც ტაქსი და ასე ყელს ვეუბნები, გეხვერწები, გამიჩერ, მართლა გამიჩერა ამ კაცმა და ჩამოვიდა ისეთი, ეს იყო ზრდილობიანი კაცი, ჩამადებია ეს, ესენი სულ ყველაფერი მომათავსა და აღარ იყო უკან ჩემი ადგილი, არ მიყვარს წინ დაჯდომა, ის ღვედის გადაჭიმვა, მაგრამ ნუ რა, მაინც დავჯექი სხვაგან მეტი აღარ მქონდა ადგილი და დავჯექი აქ მაშინ. დავჯექი, ეხლა რანაირად ხვედი გავიკეთე, გავისწორე, მოვწესრიგდი, ჩანთა გვერდზე დავიდე, არ მიდის ეს კაცი. თითქოს ვიცოდი რომ უნდა ცოდოდა ამ კაცს, სად მივდივარ? გადმოვხედა ამ კაცმა და სად მივდივართ? აუ, სად მივდივარ? დავავიწყდა. ვაი, კი არ დამავიწყდა, ახლა კი ვიცი სადაც უნდა წავიდე, მაგრამ ამ კაცს ახლა ასე ხო ასე მოუხვიე, ისე მოუხვიე, ასე უნდა უთხრა მისამართი, ხილიანი, სიტყვა ხილიანი დამავიწყდა. რა ვქნა ეხლა და რა და მერე მოვედი აზრზე, რომ ტელევიზიასთან და ტელევიზიასთან მომიბრუნდა ეს კაცი და კარგად ხო ხართ ქალბატონო? რა კარგად ვარ, მე ვუთხარი სახლის მისამართი დამავიწყე, კარგად ვარ ახლა. გადასარევია, მაგარია.